დაუბრუნდეს პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ქანთიადის სტუმარს, წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს ბიძინა გუნიას. დაგლოცეთ, მამაო. მერთმა დაგლოცოთ, ქრისტე აღსდგა. მამა ბიძინა, სულ რამდენიმე წუთის როდესაც მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს, შევახსენეთ და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ პატრიარქმა 17 მაისს ოჯახის სიმტკიცისა და მშობლების პატივის წემის დღეთ გამოაცხადა, ჩვენ სწორედ ამან გვიბიძგა, რომ კიდევ ერთხელ ამ სტუდიაში გვესაუბრა ოჯახის მნიშვნელობის შესახებ და ჩემი პირველი შეკითხვა მარტივი იქნება. რას ნიშნავს ქრისტიანული ოჯახი, რა მნიშვნელობისა ზოგადად ერისთვის, საზოგადოებისთვის და როგორ უნდა მოხდეს ვთქვათ მისი სიმტკიცის დაცვა? ეს ყოველისა აღნიშნავ, რომ დღეს საქართველოს და საზოგადოების ყოველი წევრი მრავალი გამოწვევის წინაშე დგას. წინ წამოდის ისეთი საკითხები, რომელიც ადრეულ საუკუნეებში არ იყო აქტუალური, უბრალოდ ნაკლებად აქტუალური იყო. ესე იგი, უტევენ ზნეობის ბასტიონებს, თავდაყირად უნდა დააყენონ ცნებები სიყვარულის, თავისუფლების და ასე შემდეგ. და ამ დროს სწორედ ძალზე მნიშვნელოვნად გვესახება უწმინდესი და უნეკარესი, სწორედ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევა 17 მაისის ოჯახის სიმტკიცის და მშობლების პატივისცემის დღეს გამოცხადება. ოჯახის სიმტკიცეზე არის დამოკიდებული საზოგადოების ციჯანსაღი და ერის სიძლიერე. ეს ჩვეულებრივი ამბავი გახლავთ. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ამას. და მარტივად ვიტყვით, ოჯახი ეს არის მცირე ეკლესია. ოჯახი ეს არის ის გარემო, სადაც თითეული წევრი ოჯახისა იღწვის იმისათვის, რათა საბოლოო მიზანს, სათა სასუფეველს მიაღწიოს. აკი ბრძანებს წმინდა წერილი, ეძიებდით პირველად სასუფეველსა მრთისასა და სიმართლესა მისა და ყოველი ეგე შეგეძინო თქვენ. იერარქიული წყობაც არის ოჯახში, მშობლები, შვილები, შეიძლება იყოს სამი თაობის ადამიანები, ურთიერთ პატივისცემა, სიყვარული და ასე შემდეგ. რა არის საძირკველი ოჯახის სიმტკიცისა? უფალი ედგა მზანებს, თუ ორი და სამი ჩემი სახელით შეიკრებებო, მე მათ შორის ვარო. სწორედ ოჯახი ლოცვის გარეშე, ეკლესიური ცხოვრების გარეშე, იმ ზნეობრივი პრინციპების გარეშე მტკიცე არ იქნება. მარტივი ანალიზი ადასტურებს, რომ ოჯახები ინგრევა მრავალი მიზეზით, მაგრამ გამოკვეთილი, როცა ჩვენ სასულიერო პირები ვეძიებთ ამ პრობლემებს, არის რა, რომ მეუღლეები ერთმანეთისათვის არ ლოცულობენ. საერთოდ ოჯახში გაუცხოებულია ლოცვა. მათ არა იმის მოთხოვნა, რომ დაიცვა ცნებები რა გაგებით, რა 6 დღესა შეიკმოდე საქმე და შენ და დღე იქ მეშვიდე წმინდა ხალ, რომ ესე იგი წავიდნენ შაბათს აღამოს ან კვირა დილას, თქვან აღსარება ეზიარან. ანუ სულიერი ასპექტები ქრისტიანული ცხოვრებისა არ არის დამკვიდრებული ოჯახში. ეს იწვევს სწორედ გაუცხოებას უფალთან, კავშირის დაკარგვას და რაც მადლისგან განზარცვას ნიშნავს და რა თქმა უნდა შემდეგ გაუფასიურებას ადამიანთა ურთიერთობებისა. ძალზე მნიშვნელოვანი გარემოება ეს გახლავთ, იმიტომ რომ ოჯახში, სადაც ესე იგი ოჯახი როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ქრისტიანული ოჯახი, ეს არის მამაკაცის და ქალის ნებაყოფლობითი ერთობა, რომელიც ქორწინების საიდუმლოდ არის გამტკიცებული და კვლავ ვიტყვი, რაც დასაწყისში ვთქვი, მთავარი მიზანი არა ის არის, რომ როგორ წარმართონ კომერციული საქმიანობა, ან ესე იგი როგორ წარიმართოს ოჯახის სხვა საკითხები, არამედ უმთავრესი ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღვთისასა. დიახ, აი მამა, როდესაც არის საუბარი დღეს თანამედროვე ეპოქაში გენდერულ თანასწორობაზე, ცოტა კრიტიკას იწვევს ხოლმე ეკლესიის სწავლება იმასთან დაკავშირებით, რომ ქალი უნდა იყოს მორჩილი ქმრისა. აი რა, როგორ უნდა გავიგოთ ეს სიტყვები, რომ თქვა დედაკაცი უნდა ემორჩილებოდეს მამაკაც, ანუ ამ შემთხვევაში ქმარს? აი რას გვასწავლის და თქვა ეს არის უსიტყვო მორჩილებაზე საუბარი თუ აქ კიდევ რამე სხვაც იგულისხმება? ველოს ყოველისა გავიხსენებ უწმინდესის და უნეტარესის, სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ეპისტოლიდან ამონარიც. იქ ბრძანებს: ჩვენ უნდა ვასწავლოთ ადამიანებს სულიერი აღქმა მოვლენებისა, რათა მათ დამოუკიდებლად შეძლონ სათანადო პასუხი, გასცენ დროის გამოწვევებს. ესე იგი, თქვენს მიერ დასმულ კითხვას
სჭირდება სულიერი პასუხი და სულიერი ხედვა. თუ ჩვენ ამ პლატფორმას გამოვაცლით ამ კითხვას, მაშინ პასუხი რა თქმა უნდა გაჭირდება და ოპონენტებს მრავალ გაუჩნდებათ კითხვები. საქმე ის განხლავთ, რომ როდესაც მორჩილებაზეა ლაპარაკი, აღმა სულიერი საფუძველი გააჩნია. მორჩილებაში არ იგულისხმება, ასე იგი, დაჩაგვრა, ძალმომრეობა, ბატონობა, იგნორირება, უარყოფა პიროვნების, არამედ პირიქით, ეს სიყვარული სიბრტყეში უნდა გავიხილოთ. აქ ვაწყლებით მეორე დილემას, ჩვენ სწორად გვესმის კი სიყვარული ცნება, ანუ ეკლესიური სწავლება სიყვარულის შესახებ და საერო გაგება, ყოფითი გაგება სიყვარულის ერთი და იგივეა, აღმოაჩენთ, რომ აქ არის დიდი უფსკრული ამათ შორის. სწორედ ეს არის, ასე იგი, და სხვა მრავალი ცნება, მაგალითად სიცოცხლის ცნება, სიცოცხლის საზრისი, აი რატო ცხოვრობს ადამიანი. მარტივი მაგალითით ეხლა იმის დრო არა გავჩერო, ჩაუღმავდეთ ამას, არაერთის მითქმას კიდე ერთხელ გავიმეორებ, საერო ხედვით ისეთი უმძიმესი ცოდვა, როგორიც არის აბორტი, ეს არის ოდენ სამედიცინო პროცედურა და მეტი არაფერი. აქ არანაირად არ არის დაცული, ასე იგი, უფლებები, თუ ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, უნდა ვისაუბროთ, ნაყოფისა, რომელიც დედის მუცელში ეს ხომ ადამიანია და არა დაუშვათ ხე ან ცხოველი ან სხვა რამ, ის არის ადამიანის ჩანასახი, ადამიანის სხეული და სული. და ეს არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ თქვენს მიერ დასახელებულ გენდერულ თანაწორობასთან და ასე შემდეგ, საქმე იმაშია, რომ როდესაც მამაკაცის უპირატესობაზეა ლაპარაკი, უნდა ჩაუღმავდეთ რა იგულისხმება ამ უპირატესობაში, ის რომ დავუშვათ, რომ მამაკაცი ფიზიკურად უფრო ძლიერია ან სხვა რამ, ესე იგი, ძალისმიერი ან სხვა რამ ფაქტორებით არის უპირატ, რა თქმა უნდა, არა, ერთადერთი და უპირობო ითქმის ერთი რამ, რომ მას აქვს პასუხის მგებლობა ვის წინაშე, ღვთის წინაშე, საზოგადოების წინაშე, ოჯახის წევრების წინაშე. თუ ჩვენ ეს დავივიწყეთ და ხშირად ივიწყებ ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც ჩვენთან შემოდიან პოლემიკაში, ხშირად მთავარ ძარფს გამოაცლიან ხოლმე ეკლესიის, ასე იგი, სწავლებას და მიაფუჩეჩებენ რაიმე, როგორც მაგალითად ეხა გავიხსენებ ერთ სამწუხარო ფაქტს, როდესაც ღებულობდნენ ანტიდისკრიმინაციულ კანონს, ცილი დასამ ეს ეკლესიას, რომ ეკლესიას არ სურდა ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება. კიდევ ერთ მნიშვნელოვნად ვიყვით, რომ ეკლესიას არ სურდა ამ სახით ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, მათ შორის ძალიან დიდი სხვაობა. სწორედ ეს იწვევს, რომ სულიერი აღქმა მოვლენებისთან ჩვენ არ გვაქვს და გამომდინარე აქედან არ გვესმის კიდეს გენდერული ნენტობა. მე ასეთ ოპონენტებს კითხავდი, აბა მოიძიონ სადმე ადრეულ საუკუნეებში მსგავსი სიტყვები, რაც რუსთავმა თქვა, ეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს კიდე ხვადი. ესე იგი, აქ რაზეა ლაპარაკი, რომ ქართველ კაცს და მართლმადებელ პიროვნებას არასოდეს არ ქონია განცდა იმისა, რომ ამ ვიღაცონად დაჩაგროს, მეთუმეტეს მეუღლეებმა ერთმანეთი დაჩაგრონ, ამაკაცმა მანდილოსანი და ასე შემდეგ. რომ ჩვენ მოვწყდებით რა სულიერ სწავლებას, სულიერ ფესვებს, შემდეგ მრავალი კითხვა ჩნდება ხოლმე, რასაც მე თვითონ ვერ ცემენ პასუხს. ესე დავასრულებ ჩემს საქმეს, როდესაც ადამიანები რაღაცნაირად აი ჩიხურ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ან პრობლემები უჩნდებათ, ისინი ამას განიხილავენ მხოლოდ კაცობრივი ცნობიერების, აი ადამიანური ხედვის პოზიციიდან. მაგრამ ავიწყდებათ ღვთისნება, ავიწყდებათ ურთიერთობა, ავიწყდებათ სინერგია, ავიწყდებათ, რომ ადამიანი უნდა ეძიებდეს ღვთისნებას და უნდა ასრულებდეს მას. ასე რომ იქ სადაც ეს იქნება ოჯახი თუ საზოგადოება, ეს იქნება რაღაც ჯგუფი მოქალაქეების, ღვთისნება იქნება გამორიცხული, ისინი მრავალ ციხურ, ესე იგი, სიტუაციაში აღმოჩნდებიან და მრავალ კითხვას არასოდ პასუხებს გასცემენ. მომბიძინა, მე ხშირად სხვადასხვა მოძღვართან დამისვამს ეს შეკითხვა და აუცილებლად მინდა თქვენთანაც დავსვამ და კიდევ ერთხელ შევეხოთ ამ საკითხს. Ну, შეიძლება ხა ჩვენი საუბარი მამათათვის იყოს რაღაც დაცინვის საბაბი, თუმცა მაინც უნდა ითქვას ის, რომ ეს girlfriend-ების და boyfriend-ების ეგრეთ წოდებული ინსტიტუტები სულაც ართულიან იმის აუცილებლობას, რომ ვთქვათ, ქორწინების ანუ ჯვრისწერის საიდუმლოს შესრულების შემდეგ მოხდეს მათი შეერთება როგორც წყვილისა. ალბათ თქვენ მოძღვარი ხართ და ხშირად მოსულა თქვენთან ადამიანი და უთქვამს, რომ ამა აღარ მიყვარს, არა?
ანუ რამდენჯერმე ახსენეთ ეს სიტყვა სიყვარული. არის თუ არა აქ დარღვეული წარმოდგენაც როგორც ცნებაზე სიყვარულზე და ადამიანები უფრო მეტად სექსუალურად მიილტვიან ერთმანეთისკენ, ვიდრე ვთქვათ რაღაცა უფრო ღირებული გრძნობები ამოძრავებდეთ ერთმანეთის მიმართ. რაც ხშირად ხდება ხოლმე შემდგომ ოჯახის დანგრევის საბაბი და მიზეზი. თეა კლავ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის ერთ-ერთ ციტატას დავიმოწმებ ის ეპისტოლედან, იგი ბრძანებს. ჩვენ ცხოვრებას ძირითადად ჩვენ გულში მიმდინარე პროცესები განსაზღვრავს. აკი ნათელთან ერთად წყდიადის მკვიდროს და მათ შორის მუდმივი დაპირისპირება. როდესაც პიროვნებამ გადაწყვიტა, რომ სინათლის ნაცვლად ასე იგი აირჩიოს სიბნელე, ანუ ესე იგი მადლისმიერი ცხოვრების, თანაცხოვრების ნაცვლად აირჩიოს ოდენ ხორციელი ცხოვრება, ეს მისი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. იგი, რა თქმა უნდა, უკვე სხვა მხრივაც აზროვნებს მას სხვა ღირებულება და სისტემა. ერთ მარტი მაგალითს მოგიყვანთ, უბრალოდ მე თავშევიკავ პიროვნების დასახელებისაგან. გაუცებული დავჭი, როდესაც ამ დღეებში ერთ-ერთ მომღერალ გოგონას იკითხებოდნენ რა მის მოსაზრებებზე, ესე იგი ასეთი აზრი გამოიკვეთა, რომ მომღერალი გოგონა, რომელიც საოცრად კარგი მუსიკალური მონაცემების გახლავთ და კონკურსებში გადის და მღერის უცხოურ სიმღერებს, თურმე არც ერთი ქართული ხალხური სიმღერა არ მოსწონს. აი წარმოიდგინეთ, ესა თქმა უნდა მისი არჩევანი, უბრალოდ მე მინდა ტელემაყურებელს ვაჩვენ ერთ-ერთი, ესე იგი, ფსიქოსახე ადამიანისა. და სწორედ ეს გოგონა სანამ ამას იტყოდა, თავისუფალი ცხოვრების მომხრე არის, მას ესეთი შეკითხვაც კი დაუსვეს. ბოდიც ვიხდი ამ იმისთვის, მაგრამ ეთერში მოვისმინე ესეთი რამ. აი თქვენთვის ვინ არის ყველაზე უფრო სექსუალური მამაკაცი? ჯერ შეკითხვასაც ხომ აქვს თავის რაღაც ნორმები. და ეთყობა ტელევიზიაც ესეთი შინაარსის არის, სადაც ასეთი შეკითხვები ისმის და პასუხი ხო ასეთი, რომ ის ვისაც მე თანამცხოვრობ, ანუ ეს მისთვის ესე იგი ჩვეულებრივ რამ გახლავთ. აქ არ არის ლაპარაკი ოჯახურ ერთობაზე, აქ არ არის ლაპარაკი ასე იგი მადლისმიერ ერთობაზე, არამედ ურთიერთობაზე, რასაც დათქვენ ბზანეთ, გეიფრენდი და ბოიფრენდი, და ეს მიაჩნიათ ნორმალურად. ასეთი ჭალებში ნორმალურად ესე იგი ცხოვრები ადამიანების, აი ესეთი მდგომარეობაც არის. ერთ-ერთი გამოვლენა, რა თქმა უნდა, ეს ყველას არ ეხება, მაგრამ ალბათ მრავლისმთელია ის, ვისაც ოდნავ მაინც აქვს მუსიკალური სმენა და ის საქართველოში დაიბადა და არც ერთი ქართული სიმღერა არ მოსწონს, გასაგებია რა სულიერი მდგომარეობაც გააჩნია მას. მამაო, ისევ აი გიორგის დასმული შეკითხვა მინდა გავაგრძელო. ძალიან ბევრი ოჯახი ინგრევა ხო ჩვენ ცირკული ხედავთ და ამის მიზეზი არის ხოლმე ხშირად არა ის, რომ თქვა რაღაცა ეკონომიკური თუ სოციალური თუ სხვადასხვა ფაქტორი, არამედ ერთადერთი, რაც გიორგი მთქვა, რომ აი აღარ მიყვარს ერთ-ერთი ამბობს, სხვა შემიყვარდა. აი რა პრობლემასთან გვაქვს საქმე და თქვენ როგორც მოძღვარი, როდესაც თქვენთან ასეთი განცხადებით მოდის ადამიანი, აი რას ეუბნებით ხოლმე? უპირველეს ყოვლისა, ჩვენ მას ვუხსნით თუ რა წარმოადგენს ადამიანი და რითი განსხვავდება იგი ცხოველისაგან. ერთგან წერია ფსალმონში საოცარი სიტყვები, რომ კაცი პატივსაშენ აიყო არაგულის ხმახო, ბაძვი და პირუტყვა უგუნურთა და მიამსგავს ამათ. ესე იგი, პირუტყვის უგუნურობა კი არა აკნინებს პირუტყვს, ეს მისი ბუნებრივი მდგომარეობა. ეს მდგომარეობა აკნინებს ადამიანს, რომლის ბუნებრივი მდგომარეობა უგუნერება ნამდვილად არ უნდა იყოს, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი ღვთის ხატად და მსგავსად არის შექმნილი. და წარმოიდგინეთ, თქვენ ასეთი კუთხითაც ვიხელავთ ჩვენ, აი ჩვენ ვუხსნით, რომ ესე იგი ანთროპოლოგიური თვალსაზრისით, რისგან შესგება ადამიანი? ეს არის სული და სხეული. მე ვცდილობთ, რომ მე პირადად ვცდილობ, რომ აი ვაჩვენო სულისა და სამშვინველის რაობა რა შემდგომარეობს, რომ მისი ცხოვრება მხოლოდ სხეულებრივი და სამშვინველისეული აღძურებით ხორცელდება, რომ ის მოკლებულია, ასე იგი, სულიერ საზრდოს, რომ მას თუ სურს თავისი თავის რეალიზება, აი მაგალითად ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები კარგად არიან ჩაცმულები და ეს მისასამებელია, რა თქმა უნდა. ანუ ეს მის ფიზიკურ პლანს უსვას ხალხს, აქ გარკვეული მოსაზრებები, რომელიც რა თქმა უნდა ამ ქვეყნიურს აჭიდებს ადამიანს და ზომერების ფარგლებში ესეც მისაღებია, რომ თავი
სულიერი ესე იგი მოცემულობა რაც ადამიანს აქვს, რაც მას მარადიულობასთან აკავშირებს, ეს რომ არის განულებული, აი ცდილობთ რომ ეს დავანახოთ. სხვათა შორის ბევრი ადამიანი ხვდება ამას, ბევრი ადამიანი უკვერდება და ვეუბნებით რომ აი თქვენ გაქვთ იმის სურვილი რომ გაესმოთ რაიმე საკითხს, იმახსოვრებთ, გაქვთ ემოციური სფერო და ასე შემდეგ, მაგრამ რატომ არ მიდის თქვენში ეს პროცესი, მაგალითად თუ ასამა შეიძლება პროცესი დაორგოთ რომელიც სულიერ სფეროს განეკუთვნება, ლოცვა, ანუ ერთობა შემოქმედთან, ერთობა ადამიანებთან, ნუ შეიძლება მეუღლებს ერთმანეთი უყვარდეთ და ისინი ერთმანეთზე არ ლოცულობდნენ, ეს შეიძლება არ მოუდგნენ. ან მამას უყვარდეს შვილი, მათთვის არ ლოცულობდნენ. დიახ, და ესე იგი დედას უყვარდეს შვილი და მათთვის არ ლოცულობდეს. ამ პირიქით მშობლებს, ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც 17 მაისი დადგინდა მისი უწმინდესობის დონეტარესობის ელემეორის უსაკურთხევით ესე ოჯახის სინტკისა შობლების პატივისცემის აქ იგულისხმება რა თუნდაც მე წავიკითხავ ესე იგი ყოლასელთა მიმართ ეპისტოლიდან შვილნი დაემორჩილენით мама დედათა თქვენთა ყოვლითავე რამე თუ ესე არ სათნო უფლისა მიმართ რაოდენი რამ შეგონება ალბათ ყოლას ახსოვს ჩვენი უწმინდესობის უსაკურთხევა შვილებისადმი ესე იგი სახლიდან გამოსულის წიროსაც ბავშვი მიდის სკოლაში როგორ უნდა გამოითხოვოს შობლებისაგან დალოცვა როგორ უნდა ემთხვიოს მამას და დედას ხელზე და დაალოცინოს თავი რაოდენ ერთობა არის თუ სახლში არიან რა თქმა უნდა ამ დროს გასაგებია მაგრამ შეიძლება წასვლის წინას ნაუშოთ მე არ გულისხმობ რომ ბავშვი უნდა ადგეს 9-ზე სკოლა ეწყება და 9:10 წუთი აკლია ალბათ 7-ზე 8:00-ზე 8:00-ზე ასე რომ ეს ერთობა აქვს დაუშვათ დილა შეიძლება ერთად ილოცონ კიდეს და ამ დროს დაალოცინოს არა მე რა ვიგულისხმე ან ხომ არიან ოჯახები სადაც დედა შეიძლება ცალკე ცხოვრობდეს და мама ცალკე ანუ დარღვეული იყოს ეს ერთობა ოჯახისა დიახ სამწუხაროდ ასეთი რამე ხდება მაგრამ აქ შვილებს არ ეძლევათ იმის ასე იგი საშუალება რომ ან ერთი განეკითხონ არ მეორე ისინი უნდა იყვნენ ხიდი აუცილებლად შობლებთან შორის და მშობლების მიერ დაშვებულ შეცდომას უფალი მათ არ მოთხოვთ რა თქმა უნდა. ასე რომ ვისურვებდი რომ 17 მაისი ყოფილიყოს ასე იგი ყველა ოჯახში სიხარულის მომტანი, როდესაც უწმინდეს მაკურთხა რომ ოჯახის უფროსმა წაიკითხოს ლოცვა, აკურთხოს სახატე კუთხე, მთელი მისი სახლი დალოცოს ბავშვები, დალოცოს ყველა ადამიანი, რათა ჩვენი ოჯახი იყოს თვითგანკურთხეული დალოცვილი და თითოეული ადამიანი ცხოვრობდეს უფლის სიყვარული და მოყვასის სიყვარული. მამინდა ცოტა დრო გჩება დაახლოებით 3 წუთი და ალბათ ბოლო შეკითხვა იქნება ეს ჩვენი მხრიდან. გეჩვენებათ თუ არა რომ აი დღეს საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი გადართულია რაზე? ნუ ჩვენ საუბრობთ სულ სხვა თემაზე, ანუ დაცვაზე ოჯახის სიწმინდისა, მის მნიშვნელობაზე, მის საჭიროებაზე, საზოგადოების სიმტკიცისა და სიმყარისათვის და მეორე მხრივ ვთქვათ ძალიან აქტიურად სხვადასხვა ტელევიზიების საშუალებით და შოუების საშუალებით ხდება თითქოს პროპაგანდა ეგრეთ წოდებული ცნობილი სახეების გამოყვანით მოწვევით ამ გადაცემებში რომ მე რა მოხდა მას დაენგრა ოჯახი ის გაცილდა ქმარს მაგრამ შვენივრად ცხოვრობს წარმატებულია კარიერაში ასე შემდეგ ანუ ბძალა მიდის ოჯახის წინააღმდეგ ხო ანუ რა მოხდა მე რა ანუ ხდება თუ შეიძლება მემეჩვენება ეს ანუ საზოგადოებას თავაზობენ ასეთ არჩევანს რომ აი რა ნახე რა მოხდა ესეც შეიძლება ცხოვრება და შვენივრად შეიძლება იცხოვრო ასე რომელთა მიმართ ეპისტოლაში პავლე მოციქული ბძანებს რამე თუ უმეც არ იყვნენ იგინი სიმართლეს ამიზანა ღვთისა და თვის სამას სიმართლეს ეძებდეს დამტკიცებას და სიმართლეს ღვთისას არა დაემორჩილეს. საქმე იმაში გახლავთ რომ ადამიანებს შეიძლება რაიმე ეგონოთ და კონდეთ სულ წარმოდგენები როგორც ახლა მე ესე იგი წინა წერილის ამონარიდან ჩანს მაგრამ არის ჭეშმარიტი ცხოვრება და რეალური ცხოვრება. ჭეშმარიტი რეალური ცხოვრება მადრის მერი ცხოვრება ადამიანის უფალთან ერთობის და სიყვარულის გარეშე და აქედან გამომდინარე ადამიანებთან ასე იგი ურთიერთსიყვარულის გარეშე წარმოუდგენელია. ესე იგი როდესაც ჩვენ ოჯახი დავყავს ასე იგი ოჯახი ცნება ხორცელ დონემდე აქ უკვე სიყვარულზე ლაპარაკი არ არის. საქმე იმაში ისეთ რომ აი უხერხულის არის მაგრამ მაინც უნდა ვთქვა განა ძროხა და ხარი ოჯახია რა თქმა უნდა არა ეგ სასაცილოა ეს ისეთ გასაგებია ეს ყველაფერი ეს ურთიერთობები მაგრამ ცხოველურ დონეზე არ უნდა იქნას განხილული მე თუმეტეს თუ ამას ძალზე გავამძაფრებთ
ოჯახი იმწმინდა გაგებით, ოჯახი იმ საკრალური თვალსაზრისით, რასაც ეკლესია გულისხმობს. Ну то შეიძლება ეგ ვიგულისხმოთ ერთ-ერთიანთა ქორწინების შედეგად მიღებული ურთიერთობები. Ის შეიძლება იყოს მართლა რაღაც ურთიერთობები, მე ვიტყვი, გაუკომართებული და არა მარტო მე ამ სისხლის სამართლის ერთ-ერთ კანონში ალბათ კი რომ ესეთი ურთიერთობები გაუკომართებულ ურთიერთობებად არის მიღებული, ალბათ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ეცნება რომ ეს კანონიდან ესეც ამოიღოს. Это упро мне чешмаритებას ეზია რომ ჭყალებს შეგაცნობა. Მაგრამ ეს ჩვენ არ გვაშინებს, იცი? კლესაზე და დავაფუძნო ეკლესია ჭენი და ეკლესია ჭენი და ჭენი ჯოჯოხეიძანი ვერ ვიყიან მას. ჩვენ არ ვაშინებს არანაირი კანონი მიღებული, ასე იგი არასწორად მიღებული. ჩვენ ეს გამოცდილი გვაქვს კომუნისტების დროსაც, სხვა დროსაც. მაგალითად, მე-11 საუკუნეში ჯალალედინის კანონი ერთ-ერთი იყო ასეთი, რომ ტყვეთქმნილ მოსახლეობას უნდა შეებილცა სიწმინდეები, მაგრამ ამ კანონმა არ იმუშავა. ასე რომ ჩვენ კანონები არ გვაშინებს, ჩვენ გვაშინებს ერთი რამ: არ დავცილდეთ უფალს, არ დავკარგოთ სიყვარული, არ დავკარგოთ ჭეშმარიტების ზაგენ სტრაფვა, გვიყვარდეს ერთმანეთი. რა თქმა უნდა, ვიყოთ შემწყარებლები, მაგრამ ის რისი მიღებას არ შეიძლება, უნდა ვამხილოთ. ის რაც მიუღებელია, ამაზე უნდა ვთქვათ რა და დავიცვათ მოზარდითაობა. რომელიც ესე ოჯახის ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია სწორედ არის მოზარდითაობის აღსდა, მათი ზნეობრივი, ესე იგი, სწორი წარმართვა მათი ცხოვრების. წინადადგ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ მომავალ თაობას, რომელსაც ყველანაირი ზნეობრივი ზღვარი ექნება წაშლილი და ოჯახი დაირღვევა რა სახელმწიფოებრიობასაც გარკვეული სარი გავოჩდება. ძალიან დიდი მადლობა. მამა, დაგვალცეთ და ნახოთ რა გამოხმაურება ექნება პატრიარქის ამ ძალიან ბძულ გადაწყვეტილებას ოჯახის სიმტკიცის დაცვის შესახებ 17 მაისს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემაში საუბრობდა წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წიონწყვილი დეკანოზი ბიძინა გულ